გონი. რატო მოგინდა ამ კალენდრის სწავლა დედას გაფიცებ? მოვწყინე წიგნის კითხვა და მეთქი რამე საინტერესოს გავაკეთო და მე ნუ მოფიტა წიგნში კალენდარი და მას 2012-დან დავიწყე და 2026-მდე ჩავყევი. დღეს. თუ იცი რა არის საერთოდ შენს მიერ დარტყმულ პენალსა და შენს ასაკს შორის? დოუშვი ფეხი და კარგუსი ტრიბუნაზე გაფრინდა და გავაგე. 22 საათზე. ფანტასტიკო და მოტლებული თავზე მაგოცა და არ ვიცი ახლა სად არის. ამას სპეციალურად ყვები, მერე გაუმადგება. ხელს უკაკუნებს და თქვენი საბუთებიო. ანსამბლი შესანიშნავი მშვიდ. მეგზარი ხართ, ერგემიძე. ვინა? შალიკია აზნაური? ჯერ ვიმღეროთ თუ გზად, მერე გვათამაშებ. დღეს 22 საათზე ჩვენი შოუ იმედზე. საღამოს ეთერის გასართობი გადაცემების სპონსორია ლუდი ბავარია. შეშლილი ოჯახის ლუდი. საღამოს ეთერის გასართობი გადაცემების სპონსორია სკაპი. ახლა უფრო მარტივად. სკაპი. ერთი სიტყვით გვესმის შენი. საღამოს გასართობი გადაცემების პრემიუმ წარმდგენია ღამის რთველი ზღვინო კირკე. როცა მწვავე ტკივილი გვაწუხებს, საკუთარ თავს არ ვგავართ. არ მისცეთ ტკივილს უფლება გმართოს, დაგიკარგოს ხალისი და შეგცვალოს. დექსალგინი სწრაფად ხსნის სხვადასხვა სახის ტკივილს. გამოყენება შესაძლებელია საკვების მიღებამდეც. გათავისუფლდი ტკივილისაგან და ისიამოვნე ცხოვრებით. დექსალგინი თავი დააღწიე ტკივილს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. შენი მშრალი თავის კანი უბრალოდ გამომშრალი არ არის, ის დაზიანებულია და ჩვეულებრივი დამატენიანებლები არ იმოქმედებს. შენ გჭირდება თავის კანის ექსპერტი. ის ინარჩუნებს ტენიანობას 72 საათის განმავლობაში. დაატენიანეთ თქვენი თავის კანი პროფესიონალივით Head and Shoulders Derma X Pro-ს საშუალებით. როცა ჩართული ხარ, ყველაფერი შესაძლებელია. ისიამოვნე მომენტით კოკა-კოლასთან ერთად. ოფლი და ჭუჭყი თქვენი დღის ნაწილია, მაგრამ ის არ უნდა იყოს შენი კანის ნაწილი. ახალი Gillette Max 3 ჩარქოლი თავისი აქტიური ნახშირის შემადგენლობით ასუფთავებს კანს ჭუჭყისგან. ყოველდღიურად სუფთა პარსვისთვის. Gillette საუკეთესო რამ, რასაც მამაკაცები იღებენ. სცადე მომგებიანი დიდი შეფუთვა მთელი წლის პარსვისთვის. ბორჯომი ქართული გასტრონომიის შეუცვლელი ნაწილია. გახსენი, ისიამოვნე, შეიგრძენი სიმსუბუქე. ყელის ტკივილის მორჩენა უმტკივნეულოდაც შეიძლება. ყველაფრის წინასწარ ცოდნა შეუძლებელია, მაგრამ მთავარია დედა რომ გახდები გაიგებ. დედა მიცის, ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინის, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ორბი ჯგუფის შოკ-აქცია ბათუმში. აპარტამენტები შოკ-ფასად. 18750-ად. დიახ, შოკ-ფასად. 18750-ად. ორბი მილენიუმი ორბის ახალი გრანდიოზული პროექტია ბათუმში, ზღვის ხედით, უმაგრესი ლოკაციით. პროექტი, რომელიც შეიქმნა მსოფლიოში აღიარებული ბრიტანული არქიტექტურული კომპანია Wilkinson Eyre-ის მიერ. კომპლექსში განთავსებული იქნება ხუთვარსკვლავიანი ბრენდული საერთაშორისო ოპერატორი. გაცნობებთ, რომ კომპანიის ოფისებში მსურველთა ცოცხალი რიგებია. ამიტომ დაგვიკავშირდით, რომ ჩაეწეროთ რიგში ან შეუკვეთოთ ონლაინ ვიზიტი. დაგვიკავშირდით კოლ-ცენტრის ნომერზე +995 322 200 700 ან WhatsApp-ით +995 555 31 00 00. ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს orbi.ge. ორბი ჯგუფის შოკ-აქცია ბათუმში. აპარტამენტები შოკ-ფასად. 18750-ად. დიახ, შოკ-ფასად. 18750-ად. ორბი მილენიუმი ორბის ახალი გრანდიოზული პროექტია ბათუმში, ზღვის ხედით, უმაგრესი ლოკაციით. პროექტი, რომელიც შეიქმნა მსოფლიოში აღიარებული ბრიტანული არქიტექტურული კომპანია Wilkinson Eyre-ის მიერ. კომპლექსში განთავსებული იქნება 5 ვარსკვლავიანი ბრენდული საერთაშორისო ოპერატორი. გაცნობებთ, რომ კომპანიის ოფისებში მსურველთა ცოცხალი რიგებია. ამიტომ დაგვიკავშირდით, რომ ჩაეწეროთ რიგში ან შეუკვეთოთ ონლაინ ვიზიტი. დაგვიკავშირდით კოლ-ცენტრის ნომერზე +995 322 200 700 ან WhatsApp-ით +995 555 31 00 00. ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს orbi.g. 22-23 ოქტომბერი. საქართველოს პრემიერ-მინისტრის პატრონაჟით დედაქალაქი რიგით მეხუთე თბილისი საბრეშუმის გზის ფორუმს უმასპინძლებს. ღონისძიებაში მონაწილეობას მიიღებენ რეგიონის ქვეყნების პრემიერ-მინისტრები და ვიცე-პრემიერები, ასევე რეგიონს მიღმა ქვეყნების დარგობრივი მინისტრები, წამყვანი გლობალური კომპანიები და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები. ფორუმს წელს 2000-მდე დელეგატი დაესწრება. ღონისძიებას მოდერაციას გაუწევენ საერთაშორისო მედიის წარმომადგენლები. 22 ოქტომბერს გაიმართება აბრეშუმის გზის ფორუმის ოფიციალური გახსნის ცერემონია. ასევე 7 თემატური სესია ვაჭრობის, ტრანსპორტის, ენერგეტიკის, ციფრული ტექნოლოგიების მიმართულებით. 22 ოქტომბერსვე ჩატარდება საინვესტიციო ფორუმი. 23 ოქტომბერს აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში შედგება თბილისის ფინანსური სამიტი, რომლის ოფიციალური გახსნის ცერემონიაში ფინტექის ინდუსტრიის ლიდერები მიიღებენ მონაწილეობას. 22-23 ოქტომბერს ფორუმის მონაწილე კომპანიების წარმომადგენლები ორმხრივ ბიზნეს შეხვედრებს გამართავენ. ფორუმში მონაწილეობის მსურველთათვის, ასევე მედიის წარმომადგენლებისთვის სავალდებულოა წინასწარი რეგისტრაცია. განახლებული პაპია. ახლა უფრო სქელი, რბილი და გამძლე. პაპია, რადგან თქვენ იმსახურებთ საუკეთესოს. ნინიკოს ყველაფერი თავისი სჭირდება და რა თქმა უნდა თავისი წასახემსებელი. აგუშა 100%-ით ნატურალური საბავშვო კვება. გემრიელი შაქრისა და კონსერვანტების გარეშე. აგუშა, სადაც ბედნიერება იწყება. ორბი ჯგუფის შოკ-აქცია ბათუმში. აპარტამენტები შოკ-ფასად. 18750-ად. დიახ, შოკ-ფასად. 18750-ად. ორბი მილენიუმი ორბის ახალი გრანდიოზული პროექტია ბათუმში, ზღვის ხედით, უმაგრესი ლოკაციით. პროექტი, რომელიც შეიქმნა მსოფლიოში აღიარებული ბრიტანული არქიტექტურული კომპანია Wilkinson Eyre-ის მიერ. კომპლექსში განთავსებული იქნება 5 ვარსკვლავიანი ბრენდული საერთაშორისო ოპერატორი. გაცნობებთ, რომ კომპანიის ოფისებში მსურველთა ცოცხალი რიგებია. ამიტომ დაგვიკავშირდით, რომ ჩაეწეროთ რიგში ან შეუკვეთოთ ონლაინ ვიზიტი. დაგვიკავშირდით კოლ-ცენტრის ნომერზე +995 322 200 700 ან WhatsApp-ით +995 555 31 00 00. ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს orbi.g. შინაური ფასების მარათონი გრძელდება. 300-ზე მეტი დასახელების პროდუქცია საუკეთესო ფასად. შეიძინე ლიბრესის ჰიგიენური საფენი და მიიღე მეორე საჩუქრად. ელსევე 400 მილილიტრი 8 ლარი და 90 თეთრი. არიელი 900 მილილიტრი 14 ლარი და 90 თეთრი. იშოპინგეთ ასევე ონლაინ. ყველის დამზადების ტრადიციას უძველესი ისტორია აქვს. სანებოშიც შთაგონებას ეს ისტორია გვაძლევს. ქართული ყველის მომზადების მეთოდები, რომლებსაც თანამედროვე სტანდარტებთან ვაზავებთ და თქვენს საყვარელ გემოსა და ხარისხს ვყვევნით. სანებო პრეზიდენტისგან ქართული ყველის ტრადიციის გაგრძელება. შესანიშნავი დღეა ლაკმისთვის. მოგესალმები ძვირფასო, ლაკმის სიხარულის სივრცე ყველასთვისაა. ლაკმი, კიდევ ერთი ლუკმა? უპრეცედენტო შეთავაზება გორგიას გათბობის სექციაში. მხოლოდ 5 დღით, 10 ოქტომბრიდან 14 ოქტომბრის ჩათვლით. თურქული წარმოების გათბობის ქვაბი 1459 ლარად, პანელური რადიატორი 139 ლარად, დენზე მომუშავე წყლის გამაცხელებელი 219 ლარად, ელექტროგამათბობელი 30 ლარად. გორგია, ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. ქალაქი ჩქარია, მე კი ვანელებ რიტმს, მომშვიდობ თიშავ შიმშილის ბიტს. ეს ლეის მაქსია ახალი ხმით ლეის მაქსია აყევი რიტმს. ჩემი დღე მომყვება სასურველ ბიტზე. ავეცხლე ქალაქის რიტმზე. ლეის მაქსი ხმა მაღალია შიმშილზე. ეთერშია გადასარევი ნიუსი და ჩვენ მისი წამყვანები თეა და თეა ვართ. 1+1 უდრის 13-ს. მათემატიკის მეცნიერებაში ფუნდამენტური ცვლილებებია, მაგრამ ამაზე ოდნავ მოგვიანებით. ჯერ კი მოკლედ სხვა გადასარევ ნიუსებზე. თეა, შუქნიშნებს კიდევ ერთი ფერი, ლურჯი დაემატა, რომლის ანთებაც კარფურში წასვლისკენ მიგვითითებს. გავრცელებული ინფორმაციით, ქალაქში ჟირაფით ბას-ლაინზე მოძრაობის უფლება გაიცა. მფრინავი პლედები კარფურში. გაეხვიე, დაიძინე და იფრინე სადაც გინდა. და ახლა მატყობინებენ, რომ შეგვიძლია დაუბრუნდეთ მთავარ ამბავს, რომელსაც ჩვენი რეპორტიორი ავთო მოგვითხრობს. დიახ, თეა, წელს კარფურმა მათემატიკა შეცვალა და თავისი მე-13 იუბილის აღსანიშნავად ერთი ნივთის შეძენისას პლუს ერთ ნივთს ყველა უფასოდ მიიღებს. პირდაპირ გადასარევი. ავთო, ავთო, ავთანდილ. როგორც ჩანს, ავთოსთან კავშირი დავკარგეთ. მგონი უმჯობესია თავად გავიდეთ კარფურში და ადგილზე გავეცნოთ სიტუაციას. გემშვიდობებით, ყოველთვის გადასარევ ნიუსებს გისურვებთ. მიყვარს ბაკურიანი. Cosa schifocazione! Bellissimo! იტალიური ტექნოლოგიით წარმოებული თაბაშირის ბაზაზე დამზადებული ბათქაში, ტრადიციული თაბაშირის ნაცვლად, ხმის და თერმოიზოლაცია, სუნთქვადი, ბზარების გარეშე, სამჯერ უფრო სქელი ზედაპირის მიღება შესაძლებელია უპრობლემოდ ზედმეტი ფენების გარეშე. თაბაშირის ბათქაში, თქვენი ხედვის მყარი საფუძველი. თმა დატკეპნილი და ცხიმიანია კონდიციონერის გამოყენების შემდეგ? უკვე აღარ. ახალი პანტენის კონდიციონერი თმის აღდგენა და მძიმების გარეშე. ჩვენი პროვი ფორმულა კარგად შეიწოვება თმაში და აღადგენს მას თმის დამძიმების გარეშე. ცხიმიანობა და სიმძიმე აღარ არის, ამიტომაც მისი გამოყენება ყოველი დაბანისა შეგეძლიათ. 100%-მდე უფრო ძლიერი, შესამჩნევად უფრო ჯანსაღი თმა. პანტენე. საღამოს ეთერის გასართობი გადაცემების სპონსორია ლუდი ბავარია. შეშლილი ოჯახის ლუდი. საღამოს ეთერის გასართობი გადაცემების სპონსორია სკაპი. ახლა უფრო მარტივად. სკაპი. ერთი სიტყვით გვესმის შენი. საღამოს გასართობი გადაცემების პრემიუმ წარმდგენია ღამის რთველი სხვინო. კირკე.